Christian's job. ჩვენი გმირების ხსოვნა არის ის ღირებულება, სადაც მთელი საზოგადოება უნდა იყოს ერთიანი. ეს არის ზუსტად ის мотиваცია, რომელიც შეიძლება სამხედრო სულისკვეთების, სამხედრო მოსამსახურეებს და სხვა პატრიოტული სულისკვეთების мотиваტორი გახდეს ჩვენ საზოგადოებაში. ჩვენი გმირების ხსოვნა არის ის ღირებულება, კიდევ ვიმეორებ, რომელსაც მთელი საზოგადოება უწყვეტად უნდა აფასებდეს. სრულიად საქართველოს მინდა მიულოცა აღდგომის დღესასწაული, მშვიდობა უსურვო და რისთვისაც ვართ აქ მოსული ჩვენი მიცვალებულები, მოვიხსენიოთ ჩვენი ჯარისკაცები და ღმერთმა რომ გვაკმაროს და საკმარისი იყოს ჩვენი მსხვერპლის გაღება. სურვილი გამოთქვა ჩემი და მადლიერება გამოუხადო ჩვენი მთავრობისადმი. იმედია გადაგვარჩენს, რომ მესამედ და მეოთხედ და მეხუთედ რო არ განმეორდეს ჩვენს ქვეყანაზე გვაკმარა ეს ომობანას თამაში, მე ესე ვიტყოდი მაგას, რომ არაფრის მომტანი ომი ნამდვილად არ გჭირდება რა. 14 წელი გავიდა უკვე რაც ეს ომი დამთავრდა. ჯერჯერობით ომი ბოლომდე არ დამთავრებულა, მაგრამ შედარებით 2008 წელთან შედარებით კი დამთავრებულია. ჩვენ ყოველთვის ომში ვართ. ვერც ავთხოვ რომ ბოლო ყოფილიყვნენ ეს ჩვენი შვილების წასვლა იმ ქვეყნად. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს, ქრისტე აღსდგა. ღმერთმა ყველა დალოცოს, ვინც ჩვენ მისვალებულებს პატივს სცემს. მე რა თქმა უნდა ჩემი შვილი აქ არ მყავს დაკრძალული. ჩემთან მყავს სოფელში, კასპის რაიონში. გუშინ ჩემთან იყვნენ ჯარის ბიჭები, გამოგზავნილები პატივის ეს ჩემ შვილს. ხოდა დღეს რო არ მოსულიყავი აქ არ შეიძლება